პირვანდელ თბილისში მიკრორაიონები არავის გვიკვირს, მაგრამ ალბათ ბევრმა არ იცის, რომ პირველი მიკრორაიონი აშენდა ჯერ კიდევ 20-იან წლებში, მე-20 საუკუნის 20-იან წლებში, უფრო ზუსტად 1926 წელს. Ახალ დამყარებული იყო პრინციპში საბჭოთა ხელისუფლება, ახალ ფეხმოკიდებული და მაშინ დაიგეგმა მუშებისთვის საგანგებო მიკრორაიონის აგება. პროექტის ავტორი გახლდათ არქიტექტორი ჩისლიევი და მისი გეგმის მიხედვით აშენდა სამსართულიანი სახლებისგან დაკომპლექტებული მცირე რაიონი. Ის მდებარეობს დინამო სტადიონის, დევანდელი დინამო სტადიონის მოპირდაპირე მხარეს, აღმაშენებლის გამზირისა და ცაბაძის ქუჩის კუთხეში. Am სამსართულიან სახლებში 20-იან წლებში ტრამვაის სახელოსნოების მუშები შეასახლეს. Მუშტაიდის ბაღის მახლობლად მუშებისათვის საცხოვრებელი კვარტლის აგებას ორი ძირითადი მიზეზი ჰქონდა: პოლიტიკური და ურბანული. Პოლიტიკური მიზეზი იმაში მდგომარეობდა, რომ საბჭოთა ხელისუფლებას მუშათა კლასისათვის საჩვენებელი საცხოვრებელი სივრცის მოწყობა ჰქონდა განზრახული. Ურბანული მიზეზი კი გასული საუკუნის 20-იან წლებში რეგიონებიდან თბილისისკენ დაძრული ადამიანების ნაკადის ბინით უზრუნველყოფის პრობლემის გადაჭრა იყო. Რევოლუციის შემდეგ დიდი მიგრაცია იყო სოფლებიდან თბილისში და ეს ერთ-ერთი საბინაო პრობლემა უკვე პირველივე წლებში დადგა. Ну, ერთი გადაწყვეტა ამ საბინაო პრობლემის ის იყო, რომ ამ ძველ ბინებში, რომელიც ვიღაცას ეკუთვნოდა, იქ სრულიად ესე არაკანონიერად ატარებდნენ ექსპროპრიაციას საცხოვრებელი ფართის და ასახლებდნენ ძალიან ისეთი მოზღვაობა იყო და ძალიან ბევრ ადამიანებს ასახლებდნენ, ოჯახებს ასახლებდნენ, ისე სრულიად გაუთვალისწინებდა და მოუფიქრებლად. Და ну, მერე დაინახეს, რომ ესე გაგრძელება არ შეიძლება და ამიტომ თავრობამ გადაწყვიტა, რომ ის აპრობირებული მეთოდი, რაც ევროპაში იყო უკვე ასეთი მუშა მოსამსახურეთა საცხოვრებელი კვარტლების დაპროექტებისა, გაეზიარებინათ უკვე ახალი ცხოვრებისთვის და ახალი სტანდარტებით და თუმცა სულ ამბობდნენ, რომ ეს რაღაც კომუნისტური საზოგადოების ეს კი პირველი ეტაპი ეს არის, რომ ყველას თავისი ბინა უნდა ჰქონდეს. თავდაპირველი გეგმის მიხედვით ტრამვაელთა დასახლებისათვის 12 შენობის აგება იყო დაგეგმილი, თუმცა საბოლოო ჯამში 8 შენობა აშენდა. საცხოვრებლების შიდა გეგმარება კომუნისტური საზოგადოების ცხოვრების ორგანიზების თვალსაზრისით იყო დაგეგმილი, თუმცა რეალურად კი საკმაოდ არაკომფორტული იყო. ტრამვაის მუშათა სახლები არის მნიშვნელოვანი იმით, რომ ქართულ რეალობაში პირველად ჩნდება ტიპიური პროექტით დაპროექტებული უბანი. ეს ტიპიური მშენებლობები გაცილებით გვიან ეტაპ ზე ხდება აქტუალური საბჭოთა პერიოდში, ეს 60-იანი წლებიდან იწყება, ნუ 50-იანის მეორე ნახევრიდან და საბჭოთა კავშირის დასრულებამდე რჩება ძალაში, ანუ ტიპიური პროექტებით შენებარე სახლები და корпуსები და ეს კიდევ არის პირველი მაგალითი ამისა. მე თვითონ წყვეტა ხდება და შემდგომ ისევ გრძელდება. ტრამვაის მუშათა სახლები იმით არის გამორჩეული, რომ აქ ჩაფიქრებული იყო გარკვეულად სოციალური პრობლემის გადაჭრა, ანუ მუშების ბინით უზრუნველყოფა, თუმცა უმრავლესობა корпуსებისა იყო დაპროექტებული, ასე ვთქვათ, საერთო სველი წერტილებით, სასტუმროს პრინციპით, ანუ დერეფანი და დერეფნის აქეთ იქით ბინები. დერეფნის ბოლოს სველი წერტილი, ანუ საერთო სველი წერტილი. Ну, თან იყო გათვლილი ასე ოჯახების მიხედვით, ოჯახებისთვის გარე корпуსები, ხოლო ცენტრში მარტო ხელა ადამიანებისთვის. Სააკაშვილის მმართველობის პერიოდში ტრამვაელთა მიკრორაიონის რეაბილიტაცია განხორციელდა, თუმცა როგორც იმ ხელისუფლებას ჩვეოდა, რეაბილიტაცია შეეხო მხოლოდ იმ შენობებს, იმ სამსართულიან სახლებს, რომლებიც ქუჩის პირას იდგნენ, ხოლო ეზოს სიღრმეში მდგომ შენობებზე ეს პროცესი არ გავრცელდა. რეაბილიტირებულ და არარეაბილიტირებულ შენობებს შორის განსხვავება კი ეზოში შემოსვლისთანავე ძალიან თვალშისაცემი და მკაფიოა. ქუჩის პირას მდგომი შენობების რეაბილიტაცია არქიტექტორ გიგა ბათიაშვილის მოწონებას იმსახურებს. მისი შეფასებით ახალმა ჩარევამ ისტორიული შენობები არქიტექტურულად უფრო საინტერესო გახადა. არქიტექტორი იყო ჩისლიევი, რომელსაც თბილისში ჰქონდა რიგი ობიექტები აშენებული, ყოფილი რედაქცია ზარევასტოკის და მოკლედ რამდენიმე შენობა, საკმაოდ სერიოზული არქიტექტორი იყო.
am șenoba, როგორ გითხრათ, იმ პერიოდისათვის პირველი მერცხალი იყო, არა მარტო საქართველოში, შეიძლება ასე ვთქვათ, დიდ რეგიონშიც კი, აი ესეთი კვარტალური განაშენიანებისა. Მანამდე არ არსებობდა ეგეთი მიდგომა, კვარტალური განაშენიანებისა, ეს გააკეთა ჩისლეევმა, მაგრამ საბოლოო სახე, როგორც დღეს აქ, ძალიან დიდი როლი ითამაშა, ეს სწორედ უკვე აი ამ ბოლო პერიოდის რეკონსტრუქციებმა და ჩარევებმა ის დაშენება, რაც გაუკეთეს, მაგათ ეს ამ დაშენებით ამ არქიტექტურამ მიიღო უკვე დიდი ხარისხობრივი მნიშვნელობა, რომ უკეთესი გახდა გაცილებით ვიდრე იყო. Და კარგი კიდე ის არის, რომ იკითხება მაგ დაშენებაში, რომ ეს არ არის იმდროულად გაკეთებული, რომ ეს არის შემდეგ ეპოქებში უკვე წამოსულია სხვა კატეგორიის ადამიანები, რომლებიც ხედავენ კიდე განსხვავებულად ამ ღირებულებას. Ანდრეთ, დღეს გვაქვს საკმაოდ საინტერესო ობიექტი ისტორიისთვისაც და ფაქტობრივად. ტრამველთა დასახლების, ანუ თბილისის პირველ საცხოვრებელ მიკრორაიონზე საუბრის დასასრულს მოდით გავიხსენოთ ის არქიტექტორი, რომელმაც თბილისში გასული საუკუნის პირველ ნახევარში არაერთი შენობა ააგო, თუმცა ამის მიუხედავად იგი ნაკლებად ცნობილია. 1910 წელს ჩამოვიდა თბილისში, ჰქონდა დამთავრებული რიგის პოლიტექნიკური ინსტიტუტი, რაც ძალიან კარგ სასწავლებლად და ცნობილ სასწავლებლად იქნა. ძალიან გამოცდილი არქიტექტორი იყო იმ დროისთვის, როდესაც ეს შეკვეთა მიიღო მან ქალაქის საბჭოსთან. თვითონ ამ დროს მუშაობდა თბილისის სახელმწიფო ნაგებობების სამმართველოს უფროსის მოადგილედ. რა, არქიტექტორი დავით ჩისლეევი ჟურნალისტებისთვისაც საინტერესო იქნება, რომ ზარია ვოსტოკას რედაქციის ყოფილი შენობა ასევე ამ ავტორის დაპროექტებულია, იმის შემდეგ, აი ამ საცხოვრებლის შემდეგ ის დააპროექტა. ეს ახალი სიტყვა იყო ქართულ არქიტექტურაში, ასე თუ შეიძლება ასე ითქვას.